ახლა რომ შემოვდიოდი სტუდიაში, ვეცნობოდი ინფორმაციას, შესაძლოა თქვენც იცით, რომ უშუალოდ ვინც ნავალნის აწამებდა, ვინც კურირებდა მთელ ამ პროცესს, ის პუტინმა დააწინაურა და გახდა გენერალ-პოლკოვნიკი ეს ადამიანი. Putini, ჩვენ ყოველ დღიურად გვესმის ამბავი, რომ ის ახერხებს მისი მზაკრული რეჟიმი, რომ სადღაც ესპანეთშიც მიწვდეს ადამიანს. Ვინმეც გაგიკვირდებათ, დავსვათ ლოგიკური კითხვა, რომ მან მოახერხოს მისი საცეცებით და სააკაშვილის სიცოცხლეს გამოასალმოს აქ. Რა თქმა უნდა, არავის არ გაგიკვირდება. Ეს როგორ იქნება რანაერად ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდება ღმერთთან უკნას თუ სხვა რამ, ეს დეტალებია. მაგრამ ჩვენ უნდა გავიაზროთ, რამდენად კრიტიკულია ეს მომენტი და რას ნიშნავს სწორედ ვლადიმერ პუტინისთვის მიხეილ სააკაშვილი. Ყველაფერს თავი გავანებოთ ერთი წამით, ყველანაირ პოლიტიკას, ვის მოსწონს და ვის არ მოსწონს ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი. Მაგრამ ცხადზე ცხადია, რომ ის ზულს ვლადიმერ პუტინს და ვინც ის ასე ძალიან ზულს, მას ის ყოველთვის ჩამოიშორებს ხოლმე. Იქ უფრო უხამსი მუქა რაც სააკაშვილის მისამართით პუტინის მხრიდან და ასევე დღეს პარლამენტში კახერხეულიძემ გაიხსენა 2012 წელი, ვიდრე ქართული ოცნება მოვიდოდა ხელისუფლებაში, პუტინს კითხეს სააკაშვილთან დაკავშირებით და მან თქვა ასეთი ფრაზა, მოკლედ საქართველოში როდის არის არჩევნები შემახსენეთო. Დიახ, ეს ფრაზა მაშინ ითქვა მრავალნიშნულოვნად, გვახსოვს ეს და პუტინი არაფერს ისე სხვათაშორის არ ამბობს სამწუხაროდ საუბედუროდ მის ამ ფრაზებს მერე მოყვება ხოლმე ქმედება და როცა ჩვენ ვხედავთ ახლა თემას ისე რომ დაუბრუნდეთ რომ სავსებით შესაძლებელია რომ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლეს დაემუქროს სერიოზული საფრთხე ამ გარემოებების გამო და მოდით პირდაპირ ვთქვათ საქართველო ზოგი იტყვის სავსეა რუსი აგენტებით. Მე მიჭირს ახლა ამტკიცო სავსეა თუ როგორ არის, მაგრამ ის რომ აქ ისინი საკმაოდ არიან, ეს ცხადზე ცხადია. Სად, რა სისტემაში, რა სტრუქტურებში, რა რაოდენობით, რა სიღრმით, ამაზე კი უნდა მუშაობდეს ესე ჩვენი შესაბამისი უწყება და პოლიტიკური დევნით არ უნდა იყოს დაკავებული. Მაგრამ ამას ჭირდება, ახლა ალბათ გადავალთ ჩვენ მთავარ თემაზე, თუმცა ეს მნიშვნელოვანი თემა. Ამას ჭირდება ერთადერთი რამ, რასაც შეეწირა ნავალნი. Რა შეეწირა ის, რომ რუსეთში, მის ქვეყანაში მიეღოთ ნორმალური არჩევნებზე დამყარებული მართველობის სისტემა. ეს გვინდა ჩვენც. ბატონო არმაზ, არჩევნები იყო ერთ-ერთი მთავარი გზავნილებში ჩვენ ნაწილი ვაჩვენეთ მხოლოდ მაყურებელს, ვიდრე გადავალ შემდეგ თემაზე, წავუკითხავ კიდევ ერთ საინტერესო დეტალს ამ კონფერენციიდან, რომელიც ეთერში არ ყოფილა, ეს ეხებოდა მეორე ფრონტის დეზინფორმაციულ პროპაგანდას. კობახიძეს დაუსვეს ამ თემაზე კითხვა და მან ირიბად ახსენა ბატონი დანილოვის განცხადება სახელის და გვარის დასახელების გარეშე, თქვა რომ სამწუხაროდ გაკეთდა არაერთი განცხადება მეორე ფრონტის შესახებ, რომელიც იყო უკრაინის მთავრობის მაღალი თანამდებობის პირებისგან, რაც იყო ძალიან სამწუხაროდ. Ამაზე იყო ერთგვარად ბორელის რეპლიკა, რომ მას სურს, ნუ აქ შემდეგ იყო უკრაინის მხარდამჭერი განცხადებები კობახიძის მხრიდან, ბორელმა თქვა, რომ ბრიუსელს სურს, რომ საქართველოს და უკრაინას ჰქონდეთ საუკეთესო ურთიერთობა და დანარჩენი ყველაფერი აწყობს რუსეთს და აქ მან მეორე ფრონტზე თქვა, რომ ეს არავის სერიოზულად არ განუხილავს. Ვერ ხედავ, რომ ასეთი მოწოდება ყოფილიყო უკრაინიდან ან ვინმე სხვისგან. მოკლედ, ჩვენ გვახსოვს ღარიბაშვილი ბორელის ერთგვარი პოლემიკა წინაჯერზე, ღარიბაშვილი უსწორებდა მაშინ, აქაც როგორ ჩანს რაღაც მსგავსია და ამას მოყვა უკვე თავდასხმის გამოხმაურება. Ამბები გავაცა იმ მაყურებელს. დინარაძე ასე გამოეხმაურა, ისეთი რაღაცების თქმა უწევს ბორელს, რაც რაღაც გარემოებებს ეწინააღმდეგებაო. ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელზე ამბობს, რომ ამის გამო ხშირად უხერხულ მდგომარეობაშიც კი ვარდება ჟოსეფ ბორელი. ერთი დეტალია კიდევ თეონა საინტერესო, ბოლოს თუ სწორი იყო თარგმანი, არ ვიცი, მე ვერ მოვესწარი ამ ნაწილს, მოკლედ თარგმასაც აკანებს კითხვის ნიშნის ქვეშ. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ევროპელი და ამერიკელი პოლიტიკოსები და დიპლომატები ბოლო წლებში განსაკუთრებით არიან ისეთი კომპეტენტურები საქართველოს საკითხებში, რომ ზოგჯერ მართალი გითხრათ, გაგიკვირდება კიდეც ასეთი კომპეტენცია. ეს ნიშნავს რას? Არა უბრალოდ რომ უნარიანი ხალხი არა, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გააჩნიათ ამბის მიმართ. ეს რა თქმა უნდა არის ერთი მხრივ დასაფასებელი ცალკე თემა, მაგრამ მეორე მხრივ ახლა მე იმის თქმა მინდა, რომ ვერავინ
Vershedzlebs, rom batoni Boreli, Mișeli, da sva, da sva, Washington și tu, Brussels și Sheikhuano, Shetstoma și Zogjev Homaris, Ambo Bendrom, Arasam Taurobuev, Chak, Tambavi, Slavaca, absurdi, Estuile, Visruliat, Rasacirua, Vinme, Sadme, Chasula, Nambis, Chatana, Rocaak, Mats Aromadgenlobe, Bigačnieta, Ratspolazim Tavaria, Informația, Celdeba, Elvis, Sistrapit, და ამ განცხადებებს, მათ შორის, დღევანდელი პრემიერის, პარტიის თავმჯდომარე რომ იყო, მაშინდელ განცხადებებს, თუ ყოფილი პრემიერის და სხვების, ყველა იცნობს, ყველამ ყველაფერი იცის. Თუმცა არის ერთი შესაძლებლობა, დღევანდელი შეხვედრა, რას გვეუბნება მაინც ევროკავშირის ხელმძღვანელებთან, საქართველოს ახლად არჩეული პრემიერ-მინისტრის, ერთადერთ რამეს. Რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს დროს არჩევნების წინ და სამყაროსთვის უმნიშვნელოვანეს გადამწყვეტ მომენტში უკრაინაში ომი მოსკოვში სისასტიკე და პუტინის გაუგონარი აღვირახსნილობა დაძაბულობა ახლო აღმოსავლეთში და კარსმომდგარი არჩევნები ევროპარლამენტში, შეერთებულ შტატებში და სხვა არაერთი მნიშვნელოვანი ამბავი ისინი ეუბნებიან დღეს იქ ჩასულ ჩვენს პრემიერ-მინისტრს, რომ არავინ აღარ აპირებს ორმაგობას. Მოდით თქვათ პირდაპირ. Ეს დრო, ეს ჩემი განწყობა უნდა გითხრათ, აი რასაც ვეცნობი, რასაც ვაკვირდები, მინდა გაგიზიაროთ ეს აზრი. Რომ დასავლეთი, პოლიტიკური დასავლეთი ვეღარ შეეგუება, მას რესურსიც აღარ აქვს პირდაპირ გეტყვით, იმის, რომ შეეგუოს ორმაგ სტანდარტებს, თამაშებს, ამ გაორებებს, რასაც ადგილი ჰქონდა წლების განმავლობაში რუსეთთან მიმართებაში, და რასაც ბოლო დროს, რა თქმა უნდა, ადგილი აქვს სხვა დოზით, მაგრამ საქართველოსთან მიმართებაში. Ხო, ფაქტია, რომ ორსახოვანი კობახიძე ედგას უბრალოდ დღეს ჯოზეფ ბორელს გვერდით ამ პრესკონფერენციაზე. Თქვენ ახსენეთ ბატონო არმას სამოქალაქო საზოგადოებას და აი როცა მან ისაუბრა რეფორმების დაჩქარების აუცილებლობაზე, ხაზგასმით აღნიშნა, რომ ძალიან ძლიერია საქართველოში სამოქალაქო საზოგადოება, ისაუბრა იმის შესახებ, რომ საჭიროა მეტი ძალისხმევა და ყველა უნდა ჩაერთოს ამ პროცესში. თქვენ თუ ხედავთ იმის შესაძლებლობას, აი ხშირად ოპოზიციას საყვადურობენ, რომ არაკეთებს საკმარისად, გამოფიტულია, არ არის რესურსები ოპოზიციურ სპექტრში, თუ იზიარებთ ამ ხედვას, რა შეიძლება დამატებით გაკეთდეს იმისთვის, რომ ქართული ოცნება აიძულოთ რაღაც კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის? აი სამოქალაქო სექტორზე მინდა ერთი რამ გითხრათ. Გუშინ ვიყავი თავდაცვის და უშვირობის კომიტეტის ხდომაზე, მე ამ კომიტეტის წევრი ვარ და განიხილებოდა, ფაქტობრივად განხილვა არც ყოფილა, გამჭვირვალობის მიერ მომზადებული წინადადება, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საყურადღებო თავდაცვის და უშვირობის სფეროში სამოქალაქო კონტროლის გაძლიერებაზე. კომიტეტმა არ განიხილა, ჩვენ გამოთქვით პროტესტი ოპოზიციონერმა დეპუტატებმა, იცით რის თქმა მინდა? ევროკავშირში და შეერთებულ შტატებში ასევე კარგად იციან, რომ განსხვავებით ბევრი პოსტსაბჭოთა და პოსტსოციალისტური ქვეყნისგან, საქართველოში მართლაც თუ რამე არის ძლიერი და წარმატებული, ეს არის სამოქალაქო სექტორი. Ამას დიდი ისტორია აქვს, წარსული აქვს, მიზეზები აქვს და რა თქმა უნდა ამას იქ აფასებენ. Სხვა საქმეა, რომ ჩვენს მთავრობას სამოქალაქო სექტორი, მისი კრიტიკა არათუ აღიზიანებს, არამედ ზოგჯერ ეზიზღება კიდეც და რა იყო თუ არა ამის წინააღმდეგ ბრძოლა. მარტი იწყება, ახლა გავიხსენოთ, ანუ რა იწყება, რა დღეები გვიდგება. Რომ გამახსენდება ხოლმე პარლამენტში რა დღეში ვიყავით, ერთი წლის წინ რა იყო დაგეგმილი და რეალურად რას გადაურჩა საქართველო, მნიშვნელოვანწილად რა თქმა უნდა სამოქალაქო სექტორის აქტიურობითაც, საზოგადოების, პოლიტიკური ოპოზიციის და ასე შემდეგ. ასე რომ აპატიეთ, აუცილებლად შესაძლოა თქვენს კითხვას, მაგრამ ეს მნიშვნელოვანი ამბავია ძალიან და იქ იციან, ვის დაეყრდნონ, ვინ არის სანდო ამ ურთიერთობებში. Და სანდოობაში შემჩნეული არ არის სამწუხაროდ ჩვენი მთავრობა, მაგრამ ვიმეორებ, ეძლევა შესაძლებლობა, რომ დაიწყოს ურთიერთობები ახალი ფურცლიდან. თუ კი ბატონი კობახიძე ივანიშვილთან შეთანხმებით გამოაჩენს, გამოხატავს ამ ნებას, რატომაც არა,
ყველას გაგვიხარდება 4-ივეს დარწმუნებული ვარ და ეს გამოიხატება ერთ რამეში, არა რიტორიკაში, არა დაპირებებში, არა ტექსტებში, არამედ წინასაარჩევნოდ ნორმალური გარემოს შექმნაში. Ara, mi-ar minda, tu harom arceune bis normal urat ce atare băș. Es ara story formulire bat au istavat. Mem cir debat cu internetat. Rom, ai es tvebi, hos normaluri. Iseti, rat sacartolos Europol momaval și es abameba. Tu es aric neba. Chatuale, trop, cu la periganul deba. Salendi, dimat lubar, mazahul, ne-ani parlament, dar nu uita pe el deputat, pasul de ce